gives me great pleasure to present the 2023 International Press Freedom Award to Nika Gwarania. თავისუფლებისთვის ბრძოლისა და 400 დღიანი პატიმრობის ერთ-ერთი მთავარი ჯილდო. ნიკა გვარამია ჟურნალისტთა დაცვის კომიტეტის ყოველწლიური პრიზის მფლობელია. პრესტიჟული ჯილდო მთავარი არხის დამფუძნებელს ალმარ ლატურმა, უოლსტრიტ ჟურნალისტსა და გამომცემლობა დოუ ჯონსის აღმასრულებელმა დირექტორმა გადასცა. ნიკა გვარამია მსოფლიოს იმ გამბედავდა მებრძოლ 4 ჟურნალისტს შორის მოხდა, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად იცავენ სიტყვის თავისუფლებას. რუსთავის ოროს მე-12 საკნის ყოფილი პატიმარი ალბათ ბისი ვერც კი წარმოიდგენდა რომ გაივლიდა დრო და თავისუფლების მანიფესტს ნიუ-იორკში გლასჰაუსში შეკრებილი სოფლიო მედიის გავლენიანი პირების წინაშე სმოკინგში გამოწყობილი საჯაროდ წაიკითხავდა. გულწრფელ მადლობას ვუხდი ყველა თქვენგანს, განსაკუთრებული მადლობა ჟურნალისტთა დაცვის კომიტეტს ამ ჯილდოსთვის და ჩემთან, ჩემ საქმესთან და ჩემს ოჯახთან გვერდში დგომისთვის. ჩემი განსაკუთრებული მადლობა და სიყვარული ეკუთვნის ჩემს მეუღლეს სოფოს და ჩემს შვილებს, ასევე ჩემს ტელეკომპანია მთავარს. დავიბადე ყოფილ საბჭოთა კავშირში 1976 წელს. ჩემი მშობლები მიეკუთვნებოდნენ ეგრეთ წოდებულ ინტელიგენციას და ბევრს კითხულობდნენ. იმ დროს ჩვენ გვქონდა უცნაური წიგნები, ხელით დაწერილი, ცუდად აკინძული, გარეკანის გარეშე. ერთ წიგნს განსაკუთრებული ადგილი ეკავა, მას იოანეს სახარება ერქვა და ამ სიტყვებით იწყებოდა: თავდაპირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. ერთხელ 80-იანი წლების დასაწყისში მამაჩემმა დამინახა როგორ პტიროდი იმის გამო, რომ საბჭოთა კალათბურთის ნაკრები ამერიკის ნაკრებთან დამარცხდა. მამამ მითხრა, რომ ბედნიერი უნდა ვიყო, რადგან საბჭოთა კავშირი ყოველთვის უნდა დამარცხდეს. მოგვიანებით გავიგე, რომ მამაჩემი ჟურნალისტი და მწერალი 1969 წელს 2 წლით დააპატიმრეს ანტისაბჭოთა განცხადებებისთვის და ასევე არალეგალური მიწისქვეშა გაზეთების გამოშვებისთვის. გავიგე, რომ სიმართლეს ამბობდა ამერიკის ხმა და არა ჩემი ტელევიზორი და რომ იმ მუსიკას, რომელსაც იქ უკრავდნენ, ჯაზი ერქვა და ბიჭები, რომლებიც იქ მღეროდნენ, იყვნენ ბიტლზი. საბჭოთა კავშირი რომ დაინგრა და დამოუკიდებლობა მოიპოვეთ, მე მეგონა, რომ ეს იყო თავისუფლება, მაგრამ აღმოჩნდა, რომ თავისუფლებისკენ მიმავალი გზა ახლა იწყებოდა. საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან 30 წლის შემდეგ უკვე მე გავხდი დისიდენტი, ჩემი სიტყვის გამო ციხეში ჩამსვეს. მე სასჯელს ვიხდიდი 212 საკანში, სადაც ჩემს თავს მივეცი პირობა, რომ ყველაფერს გავაკეთებდი იმისთვის, რომ ჩემი შვილები არასოდეს მოხვდნენ ციხეში საკუთარი აზრებისა და სიტყვების გამოხატვისთვის, რადგან სიტყვა ღმერთია, სიტყვა არის თავისუფლება, ამიტომ თავისუფლება ღმერთია, ღმერთი კი თავისუფლებაა. კავკას სიტყვების სულისკვეთების თანახმად ვიღაცა უნდა გუშაგობდეს, ვიღაცა უნდა იყოს აქ. მე მткиცე უარს ვამბობ არჩევანზე სამშობლოსა და თავისუფლებას შორის. ვირჩევ ორივეს, თავისუფლებას და სამშობლოს, ორივეს ერთად. ახლა კი ვაპირებ შევასრულო ჩემი დაპირება და გავაგრძელო ბრძოლა. ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ უნდა გავიმარჯვოთ და გავიმარჯვებთ კიდევაც. ასე რომ თვალყურს მივადევნებ, აქ ვიქნები, ჩემს თქმილ საქართველოში, რომელიც ყოველთვის ჩემს ფიქრებშია. თავისუფლება ყველა პოლიტიკურ პატიმარს, გაუმარჯოს საქართველოს. სლავა უკრაინე. მშვიდობა ისრაელს და ამ რეგიონის ყველა მშვიდობიან და თავისუფალ ხალხს. დიდი მადლობა. Nika is one of the most recognizable faces in Georgia. ნიკა გვარამიას წარდგენას საქართველოსთან დაჯილდოების ცერემონიაზე წინ უსწრებდა 4 წუთიანი ვიდეო რგოლი მისი დაპატიმრებისა და ბიოგრაფიის შესახებ. დაწყებული ვარდების რევოლუციის მთავრობიდან ჟურნალისტიკით გაგრძელებული, როდესაც ის ივანიშვილის მთავრობის პირობებში ყველაზე კრიტიკულ და დიდ მედიას, რუსთავი ორს ხელმძღვანელობდა. შემდეგ კი მთავარი არხი დააარსა, რის გამოც მის წინააღმდეგ დევნა ახალი მასშტაბით განახლდა. ნიკა გვარამიას ბრძოლის ისტორიას ამ პრესტიჟულ დაჯილდოებაზე 900-ზე მეტი დამსწრე უსმენდა. თავად ნიკამ კი ეს ჟურნალისტური ოსკარი ლექსო ლაშქარავას ხსოვნას საკუთარ ოჯახსა და მთავარ არხს მიუძღვნა. ამ ჯილდოს ვუძღვნი ჩემს ოჯახს, ცოლშვილს, სოფოს განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩემი ღმერთწყვენით მან ყველას მეტი გააკეთა ჩემი თავისუფლებისთვის. ვუძღვნი მთავარ არხს, რომელიც ჩემი დიდი ოჯახია და რომელიც არანორმალურად მიყვარს. სადაც არ უნდა ვიყო, როცა არ უნდა ხდებოდეს, ეს მთავარი არხი ჩემთვის მთავარია. მთავარი ხალხი თქვენ დაიმახსოვრეთ. პერსონალურ მიძღვნაზეა. მე ვუძღვნი ამ ჯილდოს ადამიანს, რომელმაც
მე თუ 400 დღეიანი პატიმრობა გავიღემ სხვერპლად თავისუფლებისთვის ბრძოლაში, მან სიცოცხლე გაიღო სხვერპლად და ეს ჯილდო ეკუთვნის უფრო მეტად მას, ლექსოლ აშკარავას. პერსონალური ნიშნულაზე თუ არის, მე ამ ჯილდოს უწყობი ლექსოლ აშკარავას. მე ვფიქრობ, რომ CPJ-ის მიერ ამ პრემიის გადაცემა იყო არა მარტო იმის აღნიშნა, რომ მე ეს დავიმსახურე, არამედ პირველ რიგში იყო განაცხადი, რომ ევროპა არ არის ავტორიტარებისგან თავისუფალი ტერიტორია. ევროპა არ არის პოლიტპატიმრებისგან თავისუფალი ტერიტორია. და საქართველო, დიახ, მას ყავს პოლიტპატიმრები, ეს არის ავტოკრატიული მართლობის ქვეშ. His wife Sofia Liloashvili worked there. ერთი წლის წინ ჟურნალისტთა დაცვის კომიტეტის წევრებთან, სხვადასხვა მედია ორგანიზაციებთან, ამერიკისა და ევროპის გავლენიან პოლიტიკოსებთან ნიკა გვარამიას უკანონო პატიმრობაზე საუბარი მის მეუღლეს დამოუკიდებლად უწევდა. ახლა კი სოფია ლილუაშვილი ნიკასთან ერთად სცენაზე ჟურნალისტიკის უმაღლესი ჯილდოს მისაღებად იდგა. My love goes to my wife Sofia, who is shining here. ამ ჯილდოს ვულოცავ ყველას, ვინც ნიკასთან ერთად იბრძოდა სიტყვის თავისუფლებისთვის, ვინც ნიკასავით თვლის, რომ თავისუფლებისთვის ბრძოლის ყველაზე ძლიერი იარაღი არის სიტყვა. ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, რომ სოფლიოში მიმდინარე ესეთ რთულ და მძიმე მოვლენების ფონზე მოგვეცა საშუალება, რომ აი ეს მომენტი ზე იმის ქონო. და Nika has been very critical of ჟურნალისტთა დაცვის კომიტეტის ევროპისა და ცენტრალური აზიის კოორდინატორი გულნოზა საიდი იხსენებს, თუ როგორ ითხოვდნენ ის და მისი კოლეგები ნიკა გვარამიას პოლიტიკური პატიმრობის შეწყვეტას და ამ საკითხზე ისინი საქართველოს პრეზიდენტსა და მთავრობის წევრებთანაც აქტიურად მუშაობდნენ, რადგან მათ კარგად იცოდნენ, რომ ნიკა გვარამია პირველი ჟურნალისტი იყო, რომელიც ქართულმა ოცნებამ დააპატიმრა. დღეს ის თავისუფალია, თუმცა მედიის მდგომარეობა საქართველოში კვლავ საგანგაშოა. ჟურნალისტთა დაცვის კომიტეტი ყოველწლიურად აჯილდოვებს მსოფლიოს საუკეთესო ჟურნალისტებს. როგორც წესი, შეფასების კრიტერიუმები არის თავად ჟურნალისტის მუშაობა და ასევე პრესის თავისუფლებასთან დაკავშირებული მდგომარეობა მის ქვეყანაში. ნიკა გვარამიამ ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო გასწია მთავარ არხზე. ფაქტი, რომ ის იყო ერთადერთი დაპატიმრებული ჟურნალისტი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, ხას უსვამს საქართველოში მედიის თავისუფლების გაუარესებას. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ნიკა გვარამიას დაჯილდოვებით აღუნიშნავთ ასევე უამრავი მამაცი ქართველი ჟურნალისტის მუშაობას. მთავარი არხის დამფუძნებლის ვიზიტი ამერიკაში გრძელდება. შემდეგ იგაჩერება ბოსტონია, სადაც ნიკა გვარამია ფლეტჩერის დიპლომატიურ სკოლაში საუბრებს რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ და თავისუფლებისთვის ბრძოლის მისეულ რეცეპტებზე. უბრალოდ ბრძოლა. ბრძოლა არის წინსვლის რეცეპტი. I think that freedom of speech is სიტყვის თავისუფლება თავისუფლების კვინტესენციაა. თავისუფლება კი ბედნიერების კვინტესენცია. ვერ მოიპოვე ბედნიერებას თუ თავისუფალი არ ხარ. Without being free.